ბატონებო და ქალბატონებო, ეთერშია ლაშა რამიშვილი, ესე იგი დირიტყოფნა არ მეყოფოდა, აგერ მოველმე თქვენთან გულიჩემი შემოგთავაზეთ და რაც ყველაზე მთავარია, როგორც გესმით ჩვენ რადიო მიმღებებიდან, როგორც ხედავთ ჩვენ სოციალურ ქსელში, ლაივის საშუალებით რა თქმა უნდა, ბატონებო და ქალბატონებო, ჩვენი ძმა არაჩვეულებრივი ადამიანი, ფაქტიურად შეიძლება ითქვას ჩვენი თანამედროვე ქართული სიმღერის ერთ-ერთი თუ არა პირველთაშორის პირველი ხმა და ბულბული ქართული საგალობელის აჩიკო ბერიძე ყავს სტუმრად. როგორ ახარ ჩემო ძმაო? მოგესალმებით. ძალიან დიდი პატივისცემი და დიდი სიყვარული და მადლობა ლაშა, ესეთი ბარსა ცოტა გადაჭარბებული, მაგრამ არა რა თქოს ვამბობ კაცო. აი ახლა თუ ჩვენთან ორი სიმღერის ლაივი გვექნება ჩემო აჩიკო და შენს და ნუ ჩვენი მსმენელი უკვე დარწმუნებული ამაში, იმიტომ რომ შენი რამოდენიმე სიმღერით, აი მაგალითად ერთ-ერთი იყო რას ამბობს მზე, რომელიც აი ეს ხალხმა აიტაცა, რომელიც ძალიან ძალიან მიყვარს მე და ძალიან ძალიან მომწონს. მითხარი ამ სიმღერის დაბადების ისტორია, შენს რეპერტუარში როგორ დაიბადა ეს სიმღერა? ალბათ 3-4 წლის წინ როცა ჩავწერე ეს სიმღერა, მოკეთ ვახო მესხი ეწოდება თბილისს, აუცილებლად ეს საოცარი კაცი, მე ამ კაცს ჩემი სანდრო კობახიძის მამისგან, კობახიძისგან ვიცნობდი და ამ დიდ სამეგობროს ხათაშორის და აი ვახო მითხა რომ აი მინდაო რომ ამუკა გელოვანი არის ეს საოცარი კაცი, თავის მეგობარი და ერთად გვინდაო რომ ჩვენი მეგობრის სიმღერა მოგასმეინოთ რა. აჰა. აი ამდენხანი ოთელი. ვისი ეს სიმღერა? ეს სიმღერა გახლავთ კობა ხურციძის სიმღერა. და აი ესე რომ მივედით რაღაცა მომინდა რომ რაღაცა ჩემე შეიძლება თქო ვიკითხე რომ აი რაღაცა ჩემებური ვერსია გავაკეთე, აბსოლუტური თავისუფლება გაქვს ჩვენ უბრალოდ სვარგებს როგორც შენ გაგიხარდება როგორც გაგიხარდება და აი ესე ვახო მესხის და მამუკა გელოვანის დამსახურება არის რომ ეს სიმღერა ვიცი და მადლობა მათ სხვადასხვა ერთ-ერთი ყველაზე აქტიური სიმღერაა ჩვენს პლეილისტში, იმიტომ რომ არსებობს სიმღერები, რომლებიც ესე თბილად მოქმედებს ჩვენს მსმენელებს და ერთ-ერთი ეს სიმღერა. როგორ მიხარია? მართლა არ ვიცოდი. კი ბატონო, ნამდვილად ეს არის. ეხლა რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ გადაცემას, ესე იგი პირველი რაც უნდა ავაღაღადოთ შენი ესე იგი სიტყვიდან და ჰანგიდან გამომდინარე, სიმღერა რომელიც აი რა ვიცი, შეიძლება ითქვას რომ ყველანაირ აი რეიტინგებს ხსნის უკვე ამ ბოლო დროს, იმიტომ რომ ეს სიმღერაა რომელსაც ქვია შენგენაცვალე. ამისი ლაივ ვერსია ჩვენ მოვიპოვეთ, ამოვჭერით, დავამონტაჟეთ ჩემო ძმაო და ამ სიმღერის შესრულების ისტორია მომიყევი მიმღერეში, რა თქმა უნდა. მოკლედ, აი ამ სიმღერის სიმღერა გახლავთ, მადლობა რომ აი ესე სასიამოვნოდ მიაქციეთ ჩემ შემოქმედებას. რას ამბობ? ყურადღებას და ძალიან სიამოვნებს ეგ ამბობი და მადლობა ჩემო ლაშა. გაიხარე შენგენაცვალე. ერთი წლის წინ სადღაც, ხო, ან თუ ორი წლის წინ ქავატონ მარიკო შეომეხფიან და მითხა რომ აჩიკო აი მინდა რომ რაღაც ერთი ჩემი რომანსი გასწავლო და ამ სიმღერას რომანს ასრულებდა თურმე აჩიკო მეფარიძე. ო ეს აჩიკო? აჩიკო მეფარიძე. ვა. რომელიც მინდიოდა თურმე პოსტსაბჭოთა ქვეყანაში სადღაც ტარდებოდა მოკლედ რომანსების ფესტივალი და ქავატონ მარიკოსთვის უთხოვია რომ მივდივარ და მინდა რომ რაღაც იქნებ რამე მოგაფიქრო ჩემს რომანს. აჩიკო ამ თურმე როგორც ქავატონ მარიკო მიყვება აი ამ რომანსით გრან-პრი აიღო. რას ლაპარაკო? და ძალიან მაინტერესებს ხალხს აი ეს ჩანაწერი რომ მოვისმინო. იმიტომ რომ რაღაც მე აჩიკოს დაველაპარაკები ამ თემასთან დაკავშირებით და და მოკეთ ეს უბრალოდ მასწავლა და მქონდა აი ესე სკილში ჩადებული და სულ აკომპანირებას აკომპანირებას ვინ აკეთებს? აკომპანირებას აკეთებს ბატონი დავით მაზანაშვილი. მაზანაშვილი ჩემი უსაყვარლესი საოცარი კაცი. საოცარი კაცი და მინდა რომ მოვიკითხო დიდი სიყვარული. იცოცხლე, ტექსტი ვისია, ხო არ გახსოვს? არა, მე ამას აუცილებლად მოვიძებთ ჩვენ, მოვიძიებთ და ქალბატონ მარიკო ებრელიძეს, ის ქალბატონ მარიკო ყალიაშვილს ძალიან ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ამ საოცარი ჰანგისთვის, სიკეთისთვის, სიყვარულისთვის და ძალიან დიდი მადლობა შენ ამ სიმღერის ესეთი უბადლო შესრულებისთვის. აჩო, პირველი ნაბიჯები, აი ეს პირველი ნაბიჯი, რომელიც ქართული სიმღერის სადიდებლისკენ
გადადგა აჩიკო ბერიძემ, როგორ გამოიყურებოდა, სად იყო, როდის იყო და ახლოს. ეს იყო ბათუმში და მე მინდა ეხა მადლობ მადლიერება არის ყველას დანიშნულ. რაღა თქმა უნდა, რომ ჩემს პედაგოგებს მინდა მარინა თავარდგილაძეს, ვისთანაც სულ პირველი ნამიჯები გადავდგი, მივედი გიტარის სასწავლად და დავიწყე სიმღერა. და მზეონა მახარაძე, რომელიც რაღაც პერიოდით მე გავაიარე მზეონასთან ძალიან დიდი რაღაცა გამოცდილება, მაშინ ვერ ხვდებოდი რას ვაკეთებდი, მაგრამ ეხლა ისე გავამადგა ჩემ ცხოვრებაში, რომ თუ მღერი და ეს ჩემი რეჟიმიდან გავოდინან თუ კიდე რაღაც ახერხებ, აი ეს სკოლა მზეონა მახარაძესთან აი ესე ვთქვათ გავლი და მე მინდა რომ ამ ადამიანებს დიდი მადლობა უთხრა და მინდა რომ დიდხანს იყვენო, გაიზარდოთ კიდე ძალიან ბევრი თაობები რა. იცოცხლე ჩემო აჩიკო, ჩვენი დღევანდელი ესე იგი გადაცემა ზუსტად იმ ნიშით არის, რასაც ცოცხალი შესრულება ქვია და ჩვენ გთხოვეთ თქვენ ასეთი ნაომარი გასტროლების შემდეგ ჩამოსული ნაომარი სიტუაციებიდან. არაუშავს, ყველაფერი ძალიან ძალიან მაგრად იქნება, დარწმუნებული ვარ. ماشي ასე, ჩანსო კახიძის უბერებელი ჰანგი, გოგო, გოგო. ჯუმბერ ამანათაშვილის. ბატონებოდა, ქალბატონებო, ესე იგი ამ წამს ვიხსენებდი მე და არჩილი აჩიკო, როგორ ვიყავით ერთად გასტროლებზე და ძალიან კარგი დრო ვატარეთ სხვათა შორის ისრაელში. ძალიან ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავხადო მოშე ბოთერაშვილს აქედანაც. და მოვიკითხოთ ჩვენი ემიგრანტები აუცილებლად ისრაელში და არამხოლოდ ისრაელში, ძველ სოფლიოში სადაც ისინი არიან და აქედან მივაწვდოთ ჩვენი გულთვილი მოკითხვა და სიყვარული. იცოცხლე ჩემო აჩიკო. და ესე იგი გემრიელი ლუკმა ფაქტურად ჩვენ ბოლოსთვის შემოვიდა ვეთ ჩემო აჩიკო. ეს არის სიმღერა, რომელიც ესე პოზიტიურად ჟღერს ჩვენს ეთერში დღეიდან. აჟღერდება ჩვენს ეთერში. როდესაც ქვია მზისხივი, რომელიც ვიცი რომ არ არის ქართული ნაწარმოები, ხო? ეს არის იაპონული სიმღერა. იაპონური ფანკი, ესე ვთქვა და საიდან მოიძიე ეს სიმღერა გაფიცი? ეს სიმღერაც მოკეთ გასაკვირავდნენ გასაკვირც არ იყოს ვახო მესხის შვილმა, რომ უბრალოდ მომასმა ინა აი ლინქსო ჩაგიგდებენ, აი ესე გაომიგზანა ეგ ლინკი, მე ბულვარში ბათუმში რო აი სულ ბულვარში რო ვაი აი მარტო რო ისეინე ბულვარს და ზღვის პირას და რაღაცა სულ ორში მქონდა რა, უსმენდი რაღაცა, აი რო მოუსმენ სულ აი ქართული მოტივებია, სულ მელოდია ჰანგები და აი მეთქი რატომაც არა რაღაცა გადმოვაქართულებ და მოვარგებ რაღაც ქართულ რეალობას და შევეხმენ ტექსტისთვის ბიჭი ივანიშვილს მეგობარს, ბიჭიც მოკლედ შევიდა როლში ამ სიმღერის და ახლობით მივხვდით რა ზონდა გვემღერა, ნახან ბულვარი იყო და ნახან ბათუმი და მაინც ზღვა და ეს განწყობა ფაქტურად ზაფხულზეა რა. ო ნუ აი კარ განწყობაზეა ძალიან, თავიდან ბოლომდე სერიოზულად მიუდგებია და სიმღერას კი გვაქვს იაპონელებსაც და ქართველებსაც ეს გვიყვარს ტრადიციები და ყველაფერი. მოკეთ მზის ხივი გახლავთ ეს. კეთილი დიდი პატიოსანი აჩიკო, მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო იმისათვის, რომ შენ მოხვედი ჩვენსას. შენ მადლობა ლაშა, შენ მადლობა უდიდესი პატივისემით. იცოცხლე. შენი ნიჭის და შენი პროფესიონალიზმის მიმართ უდიდესი პატივისემა და ძალიან მიხარია, რომ ეხლა სულ ამოდენიმე დღის წინ ჩვენ ერთად ვიმოგზაურეთ და მოგზაურობაში ყველაზე კარგად ვლინდება, რაღაცა ადამიანს უფრო კარგად იცნობ და ვიკითხო მე ცალკე ნომერს, მაგრამ მაგის გამო არ ვიტყოდი. მარა ფაქტურად გადარჩენილებას ჭირო. მარა ისტორიები. პენსებს ზევარ. ეთერს მიღვა დაარჩენია. ო, ესე იგი, მაგრამ ისტორიები სინიორიტაზე. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, რომ მოხვედი მეგობრებისგან და წითელი ძაფები რომ ჩემ შვილებსაც აწყი, ეგეც მახსოვს ძმაო და იხარე და იმრავლე. ეს აპლოდისმენტები შენ ჩემო ძმაო, წარმატებები, სიხარული, სიყვარული, ერთად ვიყოთ ზმურად და გემრიელად ისე როგორც არასოდეს. ბატონებო და ქალბატონებო, ლაშა რამიშვილი გემშვიდობებათ, საოცარი არაჩვეულებრივი გადაცემით, საღამოს შოუ ლაშა რამიშვილთან ერთად, ეს კი აჩიკო ბერიძეა. მზის ხივი ჩვენ ერთად შეხვდებით ზეგ დილით, არ დაიდარდო ერო და ბერო.